ვახტანგ ხუცაიძე, შატო პუეროს თავარი მეღვინე. Რთველი 2021 შევიდა აქტიურ ფაზაში, დაიწყეთ ყურძნის მასიური კრეფა. ყურძნის ამჟამინდელი მდგომარეობა და ზოგადად ძლევამდელი ყურძნის ხარისხი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივიღოთ მაღალხარისხიანი საძვალო ღვინოები. ჩემი როგორც თავარი მეღვინის რანგში ეს არის მეორე რთველი შატო პუერასი. საერთო ჯამში კი ეს არის ჩემი მეათე რთველი მეღვინის პოზიციაზე. მე ვარ გაბრიელი, შატო ბუერას სომელიე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით შატო ზმარანში, რომელიც დაყოფილია სამ სეგმენტად. ჩვენ ვაწარმოებთ ქართული ტრადიციული ტექნოლოგიით ღვინოს, ასევე ვაწარმოებთ კლასიკურ ღვინოებს. ახლა კი უშუალოდ ვიმყოფებით კასრების ოთახში, სადაც მიმდინარეობს ღვინის დავარგება. ეს არის ჩემი პირველი რთველი შატოში და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მთელი გუნდი ორიენტირებული ვართ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ უმაღლესი ხარისხის, როგორც ქართული ტრადიციული ღვინოები, ასევე კლასიკური ტიპის ღვინოები. მე ვარ დავითი და ვარ დამწყები მეღვინე. შატო ბუერაში მოსვლა გადავწყვიტე, იმიტომ რომ მე მეღვინე გამოცდილება და თეორიულ ცოდნასთან შემეთავსები და პრაქტიკული ცოდნა. შატო ბუერაში დავხვდა ძალიან მეგობრული და პროფესიონალები დაკომპლექტებული გუნდი, რაც სამუშაო პროცესს გაცილებით სასიამოვნოს ხდის.